ახლა გამოშვებას დღის პოლიტიკური თემები განვაგრძელებ. ჩრდილოატლანტიკური ალიანსი არ აღიარებს დე ფაქტო აფხაზეთსა და რუსეთს შორის მოკავშირეობისა და სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ გაფორმებულ ეგრეთ წოდებულ შეთანხმებას. ამის თაობაზე ნატოს გენერალური მდივნის მიერ გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნული ეს სტოლტერბერგის თქმით, ალიანსი სრულად უჭერს მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს მის საერთაშორისო დაღიარებულ საზღვრებში. ეს ეგრეთ წოდებული ხელშეკრულება არ შეუწყობს ხელს საქართველოში ვითარების მშვიდობიან და გრძელვადიან მოგვარებას პირიქით. ეს არ უღებს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას და უხეშად ეწინააღმდეგება საერთაშორისო სამართლის ნორმებს, ეუთოს პრინციპებსა და რუსეთის საერთაშორისო ვალდებულებებს, ნათქვამია ნატოს გენერალური მდივნის განცხადებაში. სტოლტერბერგის თქმით, ალიანსი მოუწოდებს რუსეთს გააუქმოს საქართველოს კუთვნილი რეგიონების, სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის დამოუკიდებელ სახელმწიფოებად აღიარება და გაიყვანოს შარები საქართველოს ტერიტორიიდან.